მომო, შვილო. ო, მომო. გამარჯობა შვილო, რა იყო? მოკლედ, ვიღაცა დახმარება მჭირდება შენი. რა დახმარება? მოკლედ, ვიღაცა ასტრალის მეფე არის. ხო და ამიტომაც შენ უნდა მიუჩინო ადგილი. თან შენ ხო იცი ძალები გაქვს. ჰა? ჯალები გაქვს ხო იცი? ყრუ ხარ? არა შვილო, უბრალოდ დავლიე ცოტა და რა დალიე? ცოტა დავლიე. გვინო? ხო გითხრა შენმა ცოლმა რომ არ დალიო. რამდენჯერ უნდა გითხრა, ვერ გავიგე. მე მტერდები და რა გააკეთო არ იცი და ჟიხარ დებილებით. კაი შვილო, კაი, მითხარი, აბა საქმეზე გადავიდეთ. კაი, მოკლედ, მამა, შენი დახმარება მჭირდება. ვიღაცა თავის თავს ღმერთს ეძახის. ღმერთი ვარ, ღმერთი ვარო გაიძახის და მოკლედ შენი დახმარება მჭირდება. რაში? მოკლედ ძალიან ძლიერი ვიღაცაა და შენი დახმარება მჭირდება იმაში, რომ მაგას ბოლო მოუღო და სერი, თორე ჟღანიც, დათაც და ყველა ვაფშე ჩაკეტა თავის ასტრალში და ვეღარ გამოდიან, ვეღარ არაფერს ვეღარ გრძნობენ. გაიგე? წეღან რა მოხდა? გავიგე, შევეცდები შვილო. უბრალოდ შენი ძალის გამოყენება დამჭირდება. კარგი მამა, მადლობა. კაი, აბა შენ იცი. კაი. ზარმაჩა! ზარმაჩა! ამას ხო ვერაფერს გააგებინებ რა. ზარმაჩა, სად ხარ? ზარმაჩა. ჰა მოვედი, რა იყო? რატო შეჭამე შენ ეს? ბიჭო, ბი სად არის? ლოვი მე არა და ხო გადმოვიყვანე წინაზე. ბიჭო, რავი მაინც არ მოკვდეს საწალი. თან ასტრალშია ისევ, ხო? ხო, ასტრალშია. ხო და მოკლედ პირველ რიგში რატო დამიძახე? ვიყავი ჩემთვის ვთამაშობდი. და მეორე კიდე. ტელეფონი არ არსებობს აქ რომ მიყვიდი და არ გონია გავიგებ სახლში. ამის მე ალბათ შენთან ყოფილიყავი დავყრუდებოდი. ჯერ იქ იმ ხელაზე მომესმა რომ ყურები ამივიდგ და რამის. ბიჭო და რა ვქნათ ეხლა დამეხმარე რა. ხო და ეს ვინაა? აუ, აქ გაჩნდა, ეხლა დამიწყებს აქ ჩხუბს. რა დაგიწყებ? მადლობა მაინც თქვი რომ მოვედი, შენი ძმაკაცი ვარ და ჩემ გამოა საერთოდ რომ ცოცხლობ. შენ გამო რა გააკეთე ერთი ისეთი განსაკუთრებული. ხო და ამიერიდან ჩემზე იქნება ყველაფერი. თუ მინდება გაგაცოცხლებ, თუ არა და იყავ, იქნები აქ ჩაკეტილი და ვერაფერს ვერ იგრძნობ. რა დავაშავე, რა იყო, რა გინდა? რა დააშავე? Xbox-ი რო გამიტეხე ერთხელ არ გახსოვს, აქ ჩვენი ბრალი იყო. ბომბა ჩამიდე და ამიფეთქე, ხო? ზარმაჩა, ალა. ჩვენ რო ვთამაშობდით, მაგიტო აფეთქდა. ბი, თავს როგორ გრძნობ მაგ? რავი ვარ რა, ჩემთვის. ხო და აწი თუ კრიპერს მოუნდება გაგაცოცხლებს, თუ არა და იქნები მაგ ჩაკეტილი და საერთოდ გაქვრები. რო გზავნი აქ ვიღაც უცხოებს და რომ მცემენ მერე სახლში რომ რაღაცეები მოკავს და მიფეთქებ. რაებს იგონებ? რაებს ვიგონებ? ეხა მორჩი. უნდა არ თავი გაიმართლოს, უმარცლები ხართ თქვენ ვითომ. აი, მოვიდა ბოქსი თუ კუბი. გამარჯობა შვილო. მოჭ. ო შვილო, აბა, სად არის ვიღაცა? მოკლედ. მოკლედ შვილო. რა გითხრა ახლა, შეიძლება ვერ მოვერიო, მაგრამ კაი და მოკლედ რა ვქნათ ჩვენ? თქვენ რავი იყავით აქ და მე მივხედავ მაგ არასწორ არსებას. და ადგილს მიუჩენ. ასე მარტივი ნუ გგონია. აუ, ჯერ ერთი ნუ გამოხდი აქ, ჯერ საუბრობდით რაღაცაზე. მომისმენე ბიჭი? ჰა, გისმენ. თუ გინდა შენც ავსტრალიაში აღმოჩნდე, მაშინ ჩუმად იყავი და ცოტა წესიერად ილაპარაკე. აუ, ეხა ისეც გცემ, რომ შენი ძალები კი არა, ვერაფერი დაგეხმარება. გაიგე ბიჭო? ნუ გაი ეხა მორჩი, რახან ჩემი შვილის ძმაკაცი ხარ, არაფერს დაგიშოვებ. რა, ძალიან არაფერს ვერც დამიშავებ. კოი მოჩი იქო, მაგის თუ ალა. ხო, მაგის დრო არ არის. მოკლედ რა ვქნათ? დამეხმარები? კი, როგორ არა. უბრალოდ ცოტა დალევა უნდა გადავა სხვანაირად. რა დალევა? მოკლედ პირველ რიგში კრიპერ, შენი წამოსვლა მჭირდება. კარგი. შენ რა გჭირს ისე? ყველაფერი. აბა რა ჯანდაბა, რა ჯანდაბა გჭირს? გუშინ დაგინახე როგორ ააფეთქე მთელი სამყარო. ეგ კი არა ვაფეთქე, დავეხმარე. მოკლედ წამოდი, საქმე ძალიან სერიოზულადაა. აბა როგორაა საქმე? მოკლედ თქვენ ბიჭებო რაღაცაზე ისაუბრეთ. ე, ჩვენ არ გვინდა გაგება ახალი ამბების თუ რა არის? მერე გაიგებთ. მოკლედ შვილო. ხო მამო. მოკლედ დახმარება მჭირდება შენი, რო იქ თუ აღმოჩნდები, შენ ძალით დახმარებით აღმოჩნდები, რადგან მე არ შემიძლია სხვა მოკლედ სივრცეებში დაკავშირება ძალების გარეშე. თუ ძალა დაკავშირდება, მეც აღმოვჩნდები. ამიტომაც ძალას თავისი დრო სჭირდება. რახან შენ გითავდება ძალა, არსად გამოიყენო მარტო უცხო ადგილებში, რადგან შეიძლება დრო მოვიდეს და დახმარება დაგჭირდეს. ბაჭკდა რატო ლაპარაკობ ესე უცნაურად? დავლიეთ ხო გითხარი. როდის დალიე? ხო მითხარი გუშინ რომ აღარ დავლეო. აა, კაი. ბიჭო, რა გითხრა აბა? ბიჭო, რა გითხრა აბა? ბიჭო, რა გითხრა აბა? ხო გავიგე, ხო? რომ მითხრა და შენი ძალის დახმარებით უნდა გადმოვიდე მაგო. შენი ძალის დახმარების გარეშე ვერ გადმოვალო და შეიძლება ბი სამოდამოდ გაქვრესო. გაიგე ეხა? კი გავიგე და ბი როგორ გაქვრება? რავი მე თუ არ გადმოვიყვანე და ეს თუ არ დავამარცხე შეიძლება მეორე თამაშში თუ წააგო საერთოდ გაქვრეს. რა ვინა, საერთოდ ვინ აკეთებს ამას? რა ქვია საერთოდ ამას? არ ვიცი, თავის თავს ღმერთს ეძახის, ასტრალის ღმერთი ვარო თუ მეფეო. და ბი, მოკლედ კითხვა უნდა დაგისვა, როგორ გრძნობ თავს? მე ძალიან ცუდად, დახმარება მინდა. ვერ ვიძინებ, სულ ასე ვარ გაშტერებული და შეიძლება ოდესმე მოვკვდე. ხო და ძალიან კაი იქნება. უშენ მორჩი რა. ნუ გინდა რომ ამოვიხოცოთ ყველა და მარტო შენ დარჩე. ეგ მინდა, შენ ეგრე გგონია თორე. შენთვის იცი რაები გავაკეთე? მოკლედ გაიცანით. ეს არის ასტრალი. მოკლედ აქ მოხვედრაზე ალბათ თქვენ არაფერი არ იცით. აქ არასოდეს ყოფილხართ. ამიტომაც მე გეტყვით. მამაჩემმა მითხრა, რომ აქ ჩემი ძალის დახმარებით აღმოვჩნდებითო მხოლოდ. ამიტომაც რამენაირად აქ უნდა შევიდეთ. აქ თქვენ. შევედით, სიო. მოგესალმებით. მე გახლავართ მთელი სამყაროს უფროსი, ამიტომაც აქ ვერ გაძლევთ ჩემ გარეშე, გაიგეთ? რა გინდა შენ? მეს მინდა, რომ თქვენ სულ ყველანი მოკლეთ და მარტო მე დავრჩე. ე შენ მომისმინე. რა გინდა? რას გადაგვეკიდე რა? თუ მარტოობა გინდა შექმნი სამყარო და დარჩი რა. განადგურება მოყვნდა ბიჭს. შენი გამართულებელი აგერ მიგდია ფეხებზე. ამას უყურე ბიჭო. კოი ღომის დრო არა. მოკლედ, როგორც გითხარით, უნდა გადმოვითრიო კუბი. სეტვალას ინჯას აპარინც. და რაში გჭირდება? ბიჭო, ხო გითხარით? ოხ, კაი, მოკლედ ახლა გადმოვიყვან. სამღარო ჩემია. მოკლედ აქ აღმოვჩნდი. აღმოვჩნდი მაჭკ. მოკლედ, ეხლა თქვენ წადით, თორე შეიძლება ამის გამო დაზიანდეთ და ვეღარც დაბრუნდეთ და ასტრალში კი არა საერთოდ გაქვეთ. ვახ, კაი, წავედით, ვახ, აღარ შემილია რა. კოი, წამო ეხლა, მე არ უნდა ბევრი წლიკინი. კაი, წამო. მოკლედ რა გინდა, პირდაპირ მითხარი. ხო იცი რომ აქ მე ვერ დამამარცხებ? ნუ რა გაეწყობა? აქ იმისთვის მოვედი, რომ სახე გაგაძრო. აქ? ეს აქ ნამდვილად არ შეგიძლია. შენ ვერაფერს ვერ მისამ. ნუ მოკლედ, ბრძოლა დამამტკიცებელი იქნება. ამიტომაც მოდი ვიბრძოლოთ. კარგი. შენ მე ვერ დამამარცხებ. გეგონას. შენ აქ ვერაფერს ვერ მისამ. გაიგე? ნუ შეიძლება გეგონოს, მაგრამ მე სამყაროს მანიპულაცია შემილია და შენ აქ ვერაფერს ვერ მისამ. ეს ზედმეტად მარტივი იყო. ეხლა ბიჭებს გამოვიყვან და ერთ ორს დავახემსებ. აბა წავედი. ბიჭებო, ასე სწრაფად მიდიხარ? გეგონა დამამარცხე, არა? აქ ვერაფერს ვერ მისამ. აქ საიდან? მე ხო დაგამარცხე. შენ გეგონა ასეთი მარტივი იყავი? ეს ჩემი სამყაროა, მეგობარო. აქ ვერაფერს ვერ მისამ. ნუ რა გაეწყობა, ძალის გამოყენება ფაქტიურად არ მინდოდა, მაგრამ მეტ გზას არ მიტოვებ. ნაკუწმაწებად გაქცევ. არა, რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? ო რა ხდება? სად წავედი? სად ვარ? სად ვარ? სად ვარ? მიშალეთ! და მერიდან ჩემ ბიჭებს მოვიყვან. ბიჭებო. ბიჭებო. ვახ, ბიჭო, რა უქნა? გავგიჟდი. აწი მითხარით, რომ ვერაფერ, რომ აღარ შევეპასუხო ამ ბლოკს თუ ამ კუბს. თუ რაც არის. ო, ამიერიდან გამოვკეტდები? ნუ შევეცდები, ოღონდ დათას დახმარება მომიწევს. დათას დახმარება როგორ ანუ? როგორ და ძალიან მარტივად. ო, ეხლა კი წამო ჩემ ფერმაში წაგიყვანოთ. მოდით. კარგი. აი ესაა ჩემი ფერმა. ვახ, იმენა ჯიგარი ხარ რა. ჯიგარი ხარ რა იმენა. ტიპი სულ გააქრო ჩემი კაი. ვაუ, იმენა აი ვაუ რა. ვაუ..